მნიშვნელოვან გადალაგების პროცესია გეოპოლიტიკა და მაჩორის რეგიონი ჩვენი არის ერთი ეპიცენტრი მნიშვნელოვანი დღეს და უკრაინაზე გადის ეს რაღაც გარკვეული ინტერესების მთავარი წითელი ხაზი და კონფლიქტის ხაზი. ამ სურათში რომ დავინახოთ, უნდა ვიცოდეთ რა ინტერესი აქვს დასავლეთს დღეს უკრაინაში, უნდა ხვდებოდეთ რა ინტერესი აქვს და რა უნდა რუსეთს, რატო უნდა ასე ვთქვათ უკრაინასთან კონფლიქტი, რას ევაჭრება დასავლეთ სინამდვილეში და ამერიკის დამოკიდებლად რა როლს ანიჭებს რუსეთის რუსეთის რეგიონში ჩინეთთან მიმართებაში. ანუ სად ბალანსდება ჩინეთი ამ რეგიონში და დასავლეთი და როგორ ხედავენ ისინი. როდესაც თვითო პარლამენტის წევრი ვინმე ბექა დავითულიანი სახელმწიფო პოსტის ამ ინტერვიუს აძლევდა, მთელი მსოფლიო უკრაინაში პუტინის შეჭრის მოლოდინში იყო. მაშინ ინტერვიუს ეს ნაწილი ბლოგისთვის, სადაც უკრაინის საქართველოს გამოიყენე, ხოლმე იმის საჩვენებლად, რომ ჯერ დაწყებულ ომში ივანიშვილის რეჟიმი უკვე აგრესორის მხარეს იყო. სიმართლე გითხრათ, მაშინ ჩინეთის ნაწილზე ყურადღება არ მიმიქცევია, მით უმეტეს რომ არანაირი წარმოდგენა არ მაქვს დავითულიანის გეოპოლიტიკურ ხედვებზე. ის ხომ მოლაპარაკე თავია, ჩაზახებენ და ისიც ამოიძახებს. დავითულიანის მსგავს მოლაპარაკე თავის ფუნქცია აქვს. მათი ნათქვამი საზოგადოებაში უნდა გაიტეცოს და მეორე ჩემი აზრით თავარი. სხვადასხვა ტიპის მოლაპარაკებების და გზავნილების პარალელურად არსებობს მომენტი, როცა კოლექტიური დავითულიანის დონეზე საჯაროდ უნდა ითქვას სათქმელი. ატაკი ჩაბარო იმას, ვისაც დახურულ კახს მიღმა ელაპარაკებოდი და მეორე დეკლარირებული პარტნიორის, ჩვენ შემთხვევაში დასავლეთის რეაქცია შეამოწმა. მაშასე 2022 წლის 24 თებერვალი ომი ევროპაში, ამ ომის დაწყების შემდეგ ჩინეთის ახალი გეოპოლიტიკური სტრატეგია და ამ გეოპოლიტიკურ ტურბულენტობაში მყოფი საქართველო რუსული ხელისუფლების და ხალხის, რომლის ისტორიული არჩევანი თავისუფლებაა დიქტატურის და ერთპიროვნული მართლობის გარეშე. ჩემთან გასაკვირად და მოულოდნელად ზემოთხსენებული ეგრეთ წოდებული დეპუტატი დავით თულიანი რუსული კანონის მიღების აუცილებლობის კვანძის გამხსნელი აღმოჩნდა. ინტერვიუ დავით თულიანმა სააგენტო ESPNews-ის რადიო სიხშირე 98.5 გადაცემა სივრცეს მისცა. ამ მედია პლატფორმის ინტერნეტ გვერდის დათვალიერების შემდეგ ცხადი გახდა, პლატფორმა სახელმწიფო პროპაგანდის კალათაშია. რადიოში საკუთარი გადაცემა აქვს ივანიშვილის კარის ფილოსოფოს და ანტიდასავლურ იდეოლოგიის მთავარ მედროშე ზაზა შათირიშვილს. პოსტივის სხვა სახეებს და ასე შემდეგ აღარ ჩამოვთვლი. ინტერვიუ 11 ივლისს შედგა. დავით თულიანი სახელმწიფო მედიაში რუსული კანონის გამო დასავლეთის მწვავე რეაქციებზე საუბრობდა. ზოგადად სახელმწიფო მედიებში ასეთი ტიპის ინტერვიუები და სიუჟეტები მხოლოდ იმისთვის არის, რომ ივანიშვილმა ისედაც დაბეჭდებული ამორჩეველი უფრო მეტად მოწამლოს და მოატყუოს. ბიძინას უპირობო სიყვარულში და მორჩილებაში განამტკიცოს. ახლა რეჟიმს ახალი ამოცანა აქვს, რუსული დამსახურებული სახელი ჩამოირიცხოს. დასავლეთთან დაპირისპირება, ანუ ანტიქარტული საქმე შეფუთოს, როგორც დიდი გეოპოლიტიკის მომავალზე გათვლილი სტრატეგია. და აქ ავანსიანაზე შემოდის ჩინეთის სახალხო დემოკრატიული რესპუბლიკა. დავით თულიანის დაგეგმილი აღიარების გარდა სხვა აღიარებაც არსებობს, თუმცა მანამდე დავით თულიანი მაშასე 11 ივლისს გაირკვა, რომ რუსული კანონი ჩინეთის სტრატეგიული პარტნიორობით იყო ნაკარნახევი. ამ თვითონ მე უნდა გაიაროს შუა აზია, უნდა გაიაროს კავკასია და მერე გავიდეს ევროპისკენ. ამ გზაზე და ამ ჯაჭვში სხვა პარტნიორებიც ხო გიჩნდებია? სხვა პარტნიორების მიმართ რაღაცა სქემებით, რაღაცა პრეტენზიები ამ სხვა პარტნიორებს სავარაუდოდ ექნებოდა ჩვენს მიმართ ამ ხელა პროექტში თუ შევაბიჭებდით. ამ სქემებში რაღაცნაირად ეს მონაწილეობს, ვერ ვიტყვი ახლა მხოლოდ ღიად, მაგრამ რაღაცნაირად მონაწილეობა ამ ამბავს ჰქონდა. ამიტომ როგორც მინიმუმ ჩვენ ქვეყანაში რა ფული იხარჯება, ეს უნდა ყოფილიყო გაკონტროლებული, რომ ამ გზის მონაწილეებს ჩვენ ინდობა ქონოდათ. ეს ანუ ეს იყო სხვა პარტნიორების მოთხოვნა. არა, მოთხოვნა კი არ იყო, უბრალოდ ნდობის გაღვივება იყო. ამას ითხოვდა ჩინეთი? არა, მე არ ვამბობ ამას, რომ ჩინეთი ითხოვდა, მე გეუბნები და ანალიზ, რომ ნდობა მეტი იქნება. ანუ რა გამოდის, რომ რუსული კანონი, რომელიც რუსულია, ამავდროულად ჩინურიც არის? ანუ რა გამოდის, რომ დასავლურ სამყაროსთან იდეოლოგიურად და სტრატეგიულად დაპირისპირებულ ჩინეთს საქართველოში მისი გეოპოლიტიკური ინტერესების გატარებისას აქ
არ სჭირდებოდა ისეთი სამოქალაქო ინსტიტუტები და მედია, რომელიც სულ მცირე იმას იტყოდნენ, რომ პრემიერობიდან გაგდებული ირაკლი ღარიბაშვილი თავდაცვის მინისტრობამდე საერთაშორისო სკანდალებში გახოულ ჩინურ კომპანიაში მუშაობდა, საიდანაც მხოლოდ ხელფასის სახით 400,000 ლარზე მეტი აქვს აღებული. აღიარება ნომერი 2 ქრონოლოგიურად კი პირველი პარლამენტის ყოფილი წევრი, რა თქმა უნდა ქართული ოცნებიდან, რომან კაკულია, რომელსაც სახელმწიფო მედიაში იმ შემთხვევაში იწვევენ, როდესაც საუბარია ანაკლის სპორტზე და იმის ახსნაა საჭირო, თუ რატომ არის საქართველოსთვის ასე მნიშვნელოვანი ჩინეთთან სტრატეგიული ურთიერთობა. ეს ინტერვიუ, რომლის ნაწყვეტსაც ახლა შემოგთავაზებთ, 2024 წლის 6 აპრილს შედგა. რუსული კანონი მდინარეთის პირით 2 დღის დაინიცირებულია. ჩვენი არჩეული გზარა ჩვენ გადავწყვიტეთ, ერთადერთი გამოსავალი იყო ეგრეთ წოდებული ძალთა ბალანსის თეორია, რომ გაგვეხორციელებინა ჩვენ ამ ტერიტორიაზე, რაც ნიშნავდა, რომ ცალსახად და უალტერნატიბოდ არავის მხარეს დგომა, რადგან არ შეგვეძლო და ჩინეთის ფაქტორს ჩვენ იმიტომ ივესალმებით გამოჩენას, რომ ის ერთ-ერთი მასშტაბილურებელი ფაქტორი იყო, ვიცად რომ ჩვენ შეგვძლებოდა ყოველ შემთხვევაში ამ წუთასესაცია. აქ მხოლოდ ჩვენ არჩევანზე, ჩვენ ღირებულებით არჩევანზე სამწუხაროდ აღარ არის საქმე და ჩვენ მივიღეთ ესეთი მძიმე მდგომარეობა, რომ ჩვენი ღირებულებითი არჩევანი შეიძლება გაცილებით მეტ საფრთხეს. ხოლო ის არჩევანი, რომელიც ახლა გარანტირებულად არ არის მშვიდობა, მაგრამ დროებით პერიოდში მაინც რომ შედარებით სტაბილურად შეიძლება ვიყოთ, მათთან ჩვენ გვაქვს ღირებულებითი პრობლემა. მაინც ახლა რატომ მომუდა ამ კანონის მოტანა? მე შეიძლება ვივარაუდო უბრალოდ ეს, იმიტომ რომ ეს იყო ის დეფაქტო სიტუაცია, რომელშიც ჩვენ მეტნაკლებად მივახციეთ და არ ცხოვრობთ. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნი ირგვლივ ამდენი ცეცხლი ითება, რა, ვაჭრობაზე საუბრობთ, ურთიერთობაზე საუბრობთ, ამერიკისა და ჩინეთის დაპირისპირება მომავალშია, დაპირისპირებები იზრდება, მაგრამ თითქოს მინარჩუნე რა მოხდა ამ კანონ პროექტით. ახლა ამ კანონ პროექტით რო ვთქვა, რომ დიდი რამე შეიცვლება, ისინიც მოახერხებენ მაინც თუ ისეთი სათაური შეცვალონ, რომ დაუშვათ ქმედებები, თუმცა ამ და ამ კანონ პროექტის გარეშე რო ვერ მოხდებოდა საერთოდ მიდევნება თვალყურზე, ალბათ ესეც არ არის, მაგრამ ამ კანონმა დააფიქსირა ეს მოვლენა, აი ამ ფაქტის არსებობა დააფიქსირა სამწუხაროდ, აი იგივე შეგნებულად საკითხის დაყვანა მოხდა. დასავლური ღირებულებები ჯობია თუ აღმოსავლური ავტორიტარიზმი? აი ვინც ადამიანები ვერ მოახერხებენ აი ამ შეკრული წრიდან გამოსვლას და მხოლოდ აქ ჩაკეტავენ თავიანთ შეხედულებას, თუ ესეთი ადამიანების რაოდენობა განსაკუთრებით ახალგაზრდებს, მე ყველაზე მეტად მათი მეშინი, იმიტომ რომ ახალგაზრდების თუ ამდენი ანალიზი, როცა ამდენი ინფორმაცია შეიძლება არ გაქვს, შეიძლება არ იყოს ასე ადვილი. და თუ ჩვენ ვერ გავაგებიებთ, მათ ახლა ქართული ოცნება იძახის, რომ მე ბევრი მუშაობაა საჭირო, მუშაობას ოდენ მაღაზია საჭირო, რომ ჩვენ როგორმე აუხსნათო საკითხი, მაღაში კი არ დგას დასავლური ღირებული ჯობია თუ აღმოსავლური ავტორიტარიზმი, მიუხედავად იმისა, რომ აქაც ბევრი რაღაცებია სალაპარაკო, არამედ საკითხი დგას, რომელი ჩვენი დასავლური ორიენტაცია რა საფრთხების შემცველია. მეტი რა უნდა ეთქვა ადამიანს? ფაქტობრივად ყველაფერი მოყვა, ისიც კი რასაც ივანიშვილის პირველი ხარხის თოჯინები ამავე თერში ვერ ლაპარაკობენ. ღირებულებითი არჩევანი განმარტა და გააუქმა. კაკულია კი უფრო შორსაც არის წასული ანაკლის სპორტთან დაკავშირებით. ჯერ კიდევ პარლამენტის წევრი იყო, როდესაც ანაკლის სპორტის პროექტის ჩავარდა რუსული პოლიტიკის თავიდან აცილებით ახსნა. მან საგარეო პოლიტიკათა მიმართებაში თუ ვერ გააკეთა სწორი ორიენტირი, ას სწორი წერე შეიძლება მისი ხედვა თუ არ დაეთქვა, ეს უკვე მისი პრობლემაა, რა თქმა უნდა. მე გეუბნები პირდაპირ აი ამ ნარატივში, რომ ბიძინაივანი ჩვენი არის თუ არა რუსული პროექტი, თუ მისი დამოკიდებულება რუსეთის მიმართ არის ქვეყნის უსაფრთხოები და გამომდინარე, მე ვდგავარ იმ ადამიანების მხარეს, რომლებიც ფიქრობენ, რომ ეს არის რუსული საფრთხის თავიდან აცილების პოლიტიკა. ახლა შეიძლება მე ვცდები. თითქოს რაღაც წრედით შეიკრა ტევ პირველისთვის მიცემული ამ ინტერვიუს დროს საზოგადოებამ უკვე კარგად იცოდა მამუკა ხაზარაძის ცნობილი განცხადების შესახებ. არ დამავიწყდება ძალიან ცუდი საუბარი ბიძინა ივანიშვილთან 2017 წელს. შევხვდი მის რეზიდენციაში. საუბარი დაიწყო ძალიან მძიმედ. მითხრა, რომ მოდი შევეშვათ ანაკლიას. შენ ეთყობა გეოპოლიტიკაში ვერ ერკვევი. ასეთი რაღაც მითხრა, რა უნდათ ამერიკელებს შავ ზღვაში. თქვა, რომ ამ პროექტს იმიტომ დაუჭირე მხარი, რომ გიორგი გამაგრებულიყო. პრემიერად რომ დავნიშნე რაღაც სალაპარაკო კონოდა ხალხთან და ვფიქრობდი, რომ ჩინური სახელმწიფო კომპანია უნდა ყოფილიყო. და ახლა ძალიან ვერ ვხედავ ამის პერსპექტივასო. ეს ჯერ კიდევ 2017 წელია, რუსეთს ფართომასშტაბიანი ომი უკრაინაში დაწყებული არ აქვს და პეკინმა იცის, რომ გეოპოლიტიკურ კონტექსტში მოსკოვის სამხრეთ კავკასიას საკუთარ უკანა ეზოდ განიხილავს. მაგრამ რატომ ახსენა ივანიშვილმა ჩინეთი ანაკლის სპორტთან დაკავშირებით? როგორც ჩანს, ჯერ კიდევ ღარიბაშვილის პრემიერობის დროს ჩინეთთან დამყარებული ოცნების კონტაქტების საჯარო ვერსიის პარალელურად არსებობდა პეკინთან კულუარული კონტაქტებიც. სულ არ არის გამორიცხული, რომ რუსეთის ფაქტორის გათვალისწინებით ჩინეთს სარტყელი და გზის ფარგლებში მსუბუქად მოეკიდა.
გამოიკითხა, რამდენად შეიძლებოდა ანაკლი სპორტში ინტერესები გამოეხატა. 2013 წლიდან მოყოლებული სარტყელი და გზა ჩინეთის საგარეო პოლიტიკის ქვაკუთხედია, რომელსაც ჩინეთის კომუნისტური პარტია თავისი გლობალური ამბიციების დასაკმაყოფილებლად იყენებს. თუმცა მაშინ მთავარი რუსული ფაქტორი იყო და ანაკლიად ჩავარდა. რუსული ინტერესი ივანიშვილმა დააკმაყოფილა, მაგრამ ამერიკელებს შავზღვაში არაფერი ესაქმებათ, აქ მოსკოვისა და ჩინეთის ინტერესები იკვეთება, მიუხედავად იმისა, რომ ჩინეთი და ევროკავშირი უმსხვილესი სავარჯო პარტნიორები არიან. მაგრამ 2022 წლის 24 თებერვლის შემდეგ ვითარება შეიცვალა. იზოლაციაში მყოფი რუსეთი ახლა ჩინეთის ვასალია, პეკინის ეკონომიკურ ნემსია დამოკიდებული. დასუსტებული რუსეთი თუ იმის ინტერესებში შედის ახლა პეკინია და მანაც შავზღვაზე გასასვლელი მოძებნა. ჩინეთის სახელმწიფო კომპანია ანაკლიის პორტს ააშენებს. რა არის რუსეთისთვის მთავარი? საქართველო არ გახდეს ნატოს და ევროკავშირის წევრი. თუ ქართულმა საზოგადოებამ ივანიშვილის რეჟიმისადმი გამოცხადებული უნდობლობა 26 ოქტომბრის არჩევნით ვერ გააფორმა, ალბათ უკვე გარანტირებულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოს ბუნებრივი ღირებულებითი არჩევანი დასრულდება და ამ ყველაფერს ივანიშვილის რუსული რეჟიმი მშვიდობის შენარჩუნებით და პრაგმატული პოლიტიკით გადაფარავს. რუსეთი თავისას მიაღწევს ივანიშვილი ხელისუფლებაში დარჩება, ანაკლიის ჩინური პორტის აშენება და გარანტიას გაძლევთ ქართული დემოკრატიის გადასარჩენად ქართულ ხალხს ხელს აღარავინ გამოუძლის. კარი დაიხურება და ევროკავშირიც იმიტომ ლამაზები ვართ, ჩინეთთან სავაჭრო ურთიერთობაზე უარს არ იყვის. აი ვაშინგტონი პეკინის დაპირისპირება მით უმეტეს ტრამპის თეთრსახლში დაბრუნების შემთხვევაში რა ფაზაში გადავა ჯერ არავინ იცის. სანამ სოფლიო ამ ეტაპზე მივა, მანამდე ივანიშვილი და პეკინი. ოფიციალური ვერსიით 2023 წლის 27 ივლისს ჩინეთში ჩასული ღარიბაშვილი ზაფხულის სოფლიო საუნივერსიტეტო თამაშების გახსნის ცერემონიაში იღებდა მონაწილეობას. ვიზიტის დაწყებიდან მეორე დღეს ივანიშვილის ღარიბაშვილი პრეზიდენტ სი ძინპინს შეხვდა და მოულოდნელად გამოცხადა, რომ საქართველოს ჩინეთი სტრატეგიული პარტნიორები ხდებიან. როგორც ჩანს, რაღაც გამოვტოვეთ. ასე შეაფასა თბილისი-პეკინის სტრატეგიული პარტნიორობის მოულოდნელი ამბავი რადიო თავისუფლებასთან ინტერვიუში ევროკავშირის მაღალი რანგის დიპლომატმა, რომელმაც დასახელებისგან თავი შეიკავა. ფაქტია, რომ ჩინეთი დასავლეთისა და რუსეთის ტრადიციული დაპირისპირების ფონზე შავზღვაზე ფეხის მოკიდებისა და შუადერეფის მთავარი არტერიის კონტროლისთვის შესაბამის დროს ელოდებოდა. მისი ახალი პარტნიორი, მისი ვასალი, ანუ რუსეთის ვასალი ივანიშვილი აღმოჩნდა. ივანიშვილმა ფეხებზე დაიკიდა ამერიკასთან სტრატეგიული პარტნიორობაც და ევროკავშირის წევრობაც. თან არგუმენტიც აქვს: ჩინეთი უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორი მსოფლიოსთვის და საქართველო რატომ არა? სადაც ჩინეთი, იქაც რუსეთი და ისეც ხდება, რომ ძალაუფლებაში დარჩეს, ეგრეთ წოდებული ბალანსის და პრაგმატული პოლიტიკით. ცარიელ მშვიდობით, რუსული მშვიდობით ადვილად დააბოლებს ორთოდოქს ამორჩევას. თან ნარატივიც აქვს: სახელმწიფო მედიისა და ანალიტიკურ წრეებში სულთო მეტს ლაპარაკობენ საქართველოს საგარეო ურთიერთობებში დასავლეთის თანაცვლებაზე, ან ეგრეთ წოდებულ მულტილატერალიზმზე, ანუ როდესაც ბევრი ქვეყანა ერთ საკითხში თანხდება. პროპაგანდამ ამ თემაზე მუშაობა ღარიბაშვილის ჩინეთში ვიზიტამდე დაიწყო. ყველანაირი მონაცემებით, 5 წელიწადში ჩინეთი პირველი ეკონომიკა ხდება. შეერთებული შტატები დღეს უკვე შეშფოთებულია იმით, რომ ტექნოლოგიებით ჩინეთი სულ უფრო ნაკლებად დამოკიდებული ხდება დასავლურ ტექნოლოგიებზე და ის თვითკმარი სახელმწიფო ხდება. ფაქტია, რომ ამ პროცესში ჯერჯერობით ყველაზე მომგებიან პოზიციაში სწორედ ჩინეთია, რომელიც სუვერენიტეტის პრინციპით მოქმედებს. ის არ მოითხოვს არავისგან იდეოლოგიის და პოლიტიკური სისტემის შეცვლას. მას მხოლოდ საკუთარი ეკონომიკური და გეოპოლიტიკური ინტერესები ადარდებს. ამიტომ ის უფრო მოქნილია. ზემოთ ტრამპი ვახსენე და შეგახსენებთ, რომ ანაკლიის პორტის მშენებლობა ტრამპის პრეზიდენტობის დროს დაიწყო. სწორედ ტრამპის სახელმწიფო მდივანმა გააფრთხილა მაშინ ივანიშვილის პრემიერად წოდებული ბახტაძე, რომ საქართველოს თავი დაეცვა მიმტაცებელი ეკონომიკური გავლენებისგან და რუსეთი და ჩინეთი საქართველოს ვითომ მეგობრებად მოიხსენია. ახლა ივანიშვილი და მისი კლანი ტრამპის თარიცხშია. ივანიშვილის გათვლებით ტრამპის გაპრეზიდენტების შემთხვევაში თეთრი სახლი ზელენსკის მოლაპარაკებების მაგიდაზე დასმა საიძულებს. საქართველოსაც თავს დაანებს და ოპარტიული მხარდაჭერის მეგობარი აქტი თაროზე შემოიდება. უზურპატორი მიმტაცებულ საქართველოსში არხეინად მართვას გააგრძელებს. რას გულისხმობს ჩინეთის მიმტაცებული ეკონომიკა, სესხის ხაფაგის დიპლომატიას? 2020 წლისთვის მსოფლიოში 40 დაბალი და საშუალო შემოსავლის მქონე ქვეყანა არის, რომელთა ვალიც მხოლოდ ჩინეთის მიმართ აწევებს საკუთარი მთლიანი შიდა პროდუქტის 10%. ამასთან ეს პროცესი განსხვავებით ტრადიციული საფინანსო ინსტიტუტებთან ურთიერთობისგან გაცილებით გამოუჭირვალია.
ვიმეორებ ჩინეთთან სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობის გაღრმებას არავინ ეწინააღმდეგება, მაგრამ სტრატეგიული პარტნიორობა ჩინეთთან მაშინ, როცა დეკლარირებულად შეერთებული შტატების სტრატეგიული პარტნიორი ხარ ნატოს და ევროკავშირის წევრობა კონსტიტუციურად გაქვს გარანტირებული, ერთად არ მოდის. ანტიდასაული, რეალურად კი ანტიქართული რუსული პროპაგანდის დეტალებზე აღარ შევჩერდები. ყველა მიცით, ევროკავშირი და სტრატეგიული ჩინეთი ერთად არ გამოდის, თუმცა ბოლოს ამ ყველაფერზე ასეთი რამ აქვს ნათქვამი. ჩვენ ველით, რომ როგორც ევროკავშირის წევრობის მსურველი ქვეყანა, საქართველო უზრუნველყოფს თავისი სტრატეგიული თანამშრომლობის ყველა ასპექტის შესაბამისობას ევროკავშირის წესებსა და პოლიტიკასთან. მაგრამ რა გაიგო ივანიშვილმა ის რომ გაიგო, თუმცა კარგად იცოდა, რომ ევროკავშირის სტრატეგიული ხედვის შესახებ 2019 წლის 12 მარტის კომუნიკეში ჩინეთზე შემდეგი წერია: ჩინეთი არის პარტნიორი თანამშრომლობასა და მოლაპარაკებებში, კონკურენტი ეკონომიკაში და სისტემური მეტოქე. რაც შეეხება საქართველოს ნატოს ურთიერთობას, ივანიშვილმა მოახერხა და ვაშინგტონის ნატოს სამიტამდე საქართველოს რადარებიდან გააქრო. Well, ბატონო თავი, თქვენ ისე ელჩის რაღშუმში, ბელორუსის გზასაც გახართ, ხო? აღარ გაინტერესებს. ავტორიტარული დიენები. ასეთი ფიასკოები უნდაებს თბილისში. კარგით, კარგით. ამ ორ პრინციპო და ქართული დიპლომატიის სირცხულზე ახლა ვრცელ საუბარს არ ვაპირებ, მით უმეტეს რომ ძალიან მეზარება. ნატო ჩინეთის ურთიერთობა უფრო მნიშვნელოვანია. ვილნიუსის ნატო სამიტის კომუნიკე. ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის გაცხადებული ამბიციები და პოლიტიკა ეწინააღმდეგება ჩვენს ინტერესებს, უსაფრთხოებასა და ღირებულებებს. გაღრმავებული სტრატეგიული პარტნიორობა ჩინეთსა და რუსეთს შორის და მათი მუდმივი მცდელობები დაარღვიონ წესებზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგი ეწინააღმდეგება ჩვენს ღირებულებებსა და ინტერესებს. და ქვემეთი სიცხადისთვის, ნატოს ახლოგო ყოფილი გენერალური მდივანი სტოლტენბერგი. ჩინეთი უარსებობს დაგმოს რუსეთის აგრესია უკრაინაში, ეხმიანება რუსეთის პროპაგანდას და აძლიერებს რუსეთის ეკონომიკას. ვიცი, სიტყვა გამიგძელდა, მაგრამ ჩინეთზე საუბრისას და სადაც ჩინეთი, იქ რუსეთი, აუცილებელია ერთი ფაქტის გახსენება, რომელიც საქართველოს სუვერენიტეტს ეხება. აი იმ სუვერენიტეტს რუსული პროპაგანდის და ივანიშვილის რეჟიმის მტკიცებით დასავლეთი რომ გვართმევს. 2023 წლის 21 აპრილს საფრანგეთში ჩინეთის ელჩმა ინტერვიუში უკრაინაზე საუბრის დროს კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენა ჯერ უკრაინის მიერ ყირიმის ფლობა, შემდეგ კი ზოგადად პოსტსაბჭოთა ქვეყნების სუვერენიტეტი. საერთაშორისო სამართალთან დაკავშირებით, ამ ყოფილ საბჭოთა ქვეყნებსაც კი მათ არ აქვთ სტატუსი, როგორ თქვა, ამ ყოფილ საბჭოთა ქვეყნებს არ აქვთ რეალური სტატუსი საერთაშორისო სამართალში, რადგან არ არსებობს საერთაშორისო შეთანხმება, რაც დაადასტურებდა მათ როგორც სუვერენულ სახელმწიფოს სტატუსს. აბა გამოიცანით რა მოხდა. ოკუპანტი რუსეთის მთავარი მოკავშირე ჩინეთის დიპლომატის ამ განცხადებაზე საგარეო საქმეთა სამინისტროში ხმა არავის ამოუღია. ასე ხდება, როცა ვასალის ვასალი ხარ. ისე ცნობისთვის ჩინეთს ღია არ დაუგმია საქართველოს მიმართ რუსეთის აგრესია 2008 წელს. მხარს არ უჭერს კონფლიქტთან დაკავშირებით საქართველოს რეზოლუციებს გაეროში და არ აკრიტიკებს რუსეთის ცოცავ ოკუპაციას. ზემოთ ნატო ახსენდა ეს ნაწილი შეგრძნებულად აქეთ გადმოვიტანე. ჩინეთისთვის ნატო ცივი ომის გამოხატულება. პეკინის ეს პოზიცია შემთხვევით ხომარე წინააღმდეგება საქართველოს გაცხადებულ კონსტიტუციით გარანტირებულ კურს, რომ ნატოს წევრი გახდეს. რა თქმა უნდა, კიდა აქ შემოდის ძველი რუსული ამბავი საქართველოს ნეიტრალიტეტზე და აქვე, სადაც რუსეთი, იქ ჩინეთი. ნეიტრალური საქართველოს გზავნურებს იზიარებენ საპარლამენტო უმრავლესობაში, სადაც მიაჩნიათ, რომ შანტაჟის მიზანი საზოგადოებაში მღელვარების გამოწვევა და რევოლუცია. დიდი ხანია ეს თემა ივანიშვილის მოლაპარაკე თავებიდან და პროპაგანდიდან აღარ გაგვიგია, მაგრამ ჩანს ახლა ამის დროს დადგა. მოძრობაც კი შეიქმნა ნეიტრალური ერთიანი საქართველო, მაგრამ აქ არსებობს ერთი მაგრამ, კონსტიტუცია. ხო და თუ საკონსტიტუციო უმრავლესობა აიღო ივანიშვილმა, რუსეთის და არ მინდა ვიფიქროთ ჩინეთის ჩარევითაც, ლამაზად შეცვლის ამ კონსტიტუციას და მერე მოიძებნება ვინმე დიდი სახელმწიფო, რომელსაც ეს ნეიტრალიტეტი უნდა ცნოს. არ არის საკმარისი მხოლოდ და მხოლოდ სამხრივად ჩვენ, ანუ ჩვენმა სახელმწიფომ გამოაცხადოს ნეიტრალიტეტი, ამისთვის საჭიროა დიდმა სახელმწიფოებმა აღიარონ შენი ნეიტრალური სტატუსი. ნეიტრალიტეტი არის ის, რაც ახლა რუსეთს უნდა, აგარც ნატო, აგარც ევროკავშირი, აგარც შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული პარტნიორობა. მარტივი ლოგიკაა. საქართველოს მსგავსი სახელმწიფოს დამოუკიდებლობისა და სუვერენიტეტის მხარეს ცივილური გარანტიები თუ არ აქვს, რუსეთი ან რუსეთის მსგავსი გადაყლაპავს. პოლიტიკისა და გეოპოლიტიკის გრავიტაციის კანონი სოფლიო ტურბულენტობაში რუსულ-ჩინურ, უფრო ზუსტად კი ჩინურ ორბიტაზე მოხვდები, რასაც ივანიშვილი ასე გააფრავებს: ახალი რეალობა რუსულად ნოვერიალი, ანუ ლავროვის ცნობილი პოსტილატი, ანუ ივანიშვილის ენაზე ღირებულებითი კი არა, ვითომ პრაგმატული არჩევანი
საგადო კურში და შიდა მოწყობაში. ეგრე შეიძლება მოიგო კიდე სამა ესე თამაში. ივანიშვილისთვის პეკინი სისტემური სტრატეგიული პარტნიორია. ოლიგარქი ამბობს საქართველოს დემოკრატიულიაო. ჩინეთს საერთოდ სახალხო დემოკრატიული რესპუბლიკა ქვია. არც დემოკრატია და არც ადამიანი. ჩინეთი ავტორიტარული დიქტატორული სახელმწიფოა, რომელსაც ერთი კომუნისტური პარტია მართავს. პარტია კონტროლებს ყველაფერს: სახელმწიფო ბიუროკრატიას, მედიას, ინტერნეტს, რელიგიას, უნივერსიტეტებს, კულტურას, ბიზნესს. ანუ ივანიშვილის სასურველი მოდელი ახლა ჩინეთია. კომუნისტურ ერთპარტიულ ჩინეთთან ივანიშვილის რეჟიმის გაფორმებული საიდუმლო სტრატეგიული პარტნიორობა ბრიუსელისა და ვაშინგტონის წინააღმდეგ კი არ არის მიმართული. უპირველესად ის უპირისპირდება ქართველი ხალხის და საქართველოს ისტორიულ არჩევანს, იყოს თავისუფალი და დემოკრატიული სამყაროს ნაწილი. არჩევნებამდე კი რამდენი დღე დარჩა, იმდენი დღე დარჩა.